სამწუხაროდ იყო ეგ დაშვებული ინდივიდუალური შეცდომები. Და შეიძლება ითქვა სამივე ბურთი ვაჩუქეთ. აი ახალ წელს თოვლის ბაბა რო ჯუქნის ხოლმე საჩუქრებს, ესე ვაჩუქეთ სამწუხაროდ. Да, фактиурат тамашис бедис და ალბათ ასის შემდეგ ეტაპზე გასვლის ბედიც გადასტა პირველ ტაიპში. დადებითად შევაფასებთ მე ამ თამაშს, იმდენად რამდენად თამაშის ხარისხიც მისაღები იყო და ამასთან ერთად შედეგიც. თავის თავად წყდი ამდენად დადებითია.